ტყიბულში ქვანახშირის გამამდიდრებელი ფაბრიკის მიმდებარე ტერიტორიაზე დასაწყობებულმა გადამუშავებული ქვანახშირის პირველადმა ნარჩენებმა აალება დაიწყო. ამ ფაქტის გამო და წლების მანძილზე მოუგვარებელი პრობლემით შეწუხებულმა მოსახლეობამ აქცია გამართა და გზის გადაკეტვა სცადა, თუმცა მათ ამის შესაძლებლობა ადგილობრივმა სამართალდამცავებმა არ მისცეს. გამსახურდიასა და ბარათაშვილის ქუჩის მაცხოვრებლებს აღნიშნული პრობლემა უკვე წლები აწუხებს და ისინი მოითხოვენ მათი საცხოვრებელი სახლების წინ განთავსებული გადამუშავებული ქვანახშირის ნარჩენები გაიტანონ ქალაქ გარეთ, ვინაიდან ის საფრთხეს უქმნის მათ ჯანმრთელობას. ადგილობრივი ვარ, ვერცად ვერ წავართ, აქ უნდა ვიცხოვროთ. რა ვქნათ, ცოდვები არა ვართ ხალხნო, სანამ ცეცხლი არ გაჩნდა, მანამდე არ გვაქცევენ ყურადღებას. ეს პრობლემა რა ის დაიყარა, მის შემდეგ არის 7 წელიწადია, ახანა და გვატუხებს და იმაშობაც. იგი ქარია, მტვერია, ვერ მიდიხარ, წვიმიანია და მუხლებამდე ტალახში ვარ, საცოდავად გამოყოს ბავშვები სკოლაში. ჩვენი მოთხოვნარი გაიტანონ ქალაქ გარეთ. აქციის მონაწილეებს საქართველოს პარლამენტის წევრი ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაბიძე შეხვდა. ადგილზე ასევე იმყოფებოდნენ ქალაქის ადგილობრივი ხელისუფლება და საქნახშირი ჯეიჯი ჯგუფის წარმომადგენლები. ელისო ჩაფიძის განცხადებით, კომპანია ჯეიჯი ჯგუფი არ ასრულებს ნაკისვალდებულებას, რომლის მიხედვითაც კომპანიას ქალაქიდან ყოველდღურად 200 ტონა ქვანახშირის ნარჩენები უნდა გაიტანა. დეპუტატი მოუწოდებს ინვესტორ დავით ბეჟუაშვილს შეასრულოს ნაკისრი ვალდებულება. წინააღმდეგ შემთხვევაში ამ საკითხს ის დააყენებს როგორც პარლამენტის ხდომაზე, ასევე მედიის წინაშე. მიუხედავად არაერთი შეხვედრისა და დაპირებისა, კომპანია GIG არ ასრულებს მის მიერ ნაკის ვალდებულებას, რომ ქალაქიდან გაეტანოთ ყოველდღიურად 200 ტონა ქვანახშირი. ჩვენ არაერთხელ ჰქონდა შეხვედრა ამასთან დაკავშირებით, მე დღეს ვესაუბრე გარემოს დაცვის მინისტრს და თუკი ხელისუფლება და კომპანია არ მიიღებს რაიმე ზომებს, მე უფლებას ვიტოვებ, რომ გამოვიდე და ამის შესახებ ვამცნო საზოგადოებას. ძალიან სწრაფად მაქვს ახლა უკვე შეხვედრა ქალბატონ ხათუნასთან შეთანხმებული, მაგრამ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც მე ამ საკითხს ვაყენებ. ორჯერ ბატონ ივანიშვილთან, ბატონ ღარიბაშვილთან ეს საკითხი მათი დამტკიცების დროს დავაყენე, რაც ხდებოდა. არაერთხელ წერილი მაქვს გაგზავნილი გარემოს დაცვის სამინისტროში. თქვენ გახსოვთ, რომ გარემოს დაცვის კომიტეტის პირველი სხდომა გაიმართა გამსვლელი ტყიბულში, იმისათვის, რომ ხალხს ენახა დეპუტატებს როგორი მდგომარეობა აქ. მე ვერ ხედავ, რომ ორი წლის წელიწადნახევრის განმავლობაში რაიმე შეიცვალა. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუკი ხალხი, ადგილობრივი მაცხოვრებლები, აი დღეს ხლაც მტვერია, როცა ჩვენ საუბრობთ, მიუხედავად იმისა, რომ არაფერი არ მოძრავს, გადაკეტავს გზას, მეც დავდგები ამ ადამიანებთან ერთად და ვიდგები მანამ, სანამ არ დაიშლებია, იმიტომ რომ მე სხვა გამოსავალს უკვე ვერ ვხედავ. ცენტრალური ხელისუფლება უნდა მოგვეხმაროს აუცილებლად, ჩვენ ძალებით ამ პრობლემის მოგვარება შეუძლებელია და რაღაც გადაწყვეტილებამდე უნდა მივიდეთ, იმიტომ რომ ეს იქ არის და იქნება ყოველთვის აღნიშნული პრობლემა. ისედაც დაბინძურებულია გარემო ჩვენს რაიონში და ახლა ეს 80-90% ხელს უწყობს ფაქტიურად გარემოს დაბინძურებას და ადამიანების ავადმყოფობის ხელშეწყობი პირობა. ჩვენ მიიღეთ შესაბამისი ზომები, მოვაწყოთ მდინარის სათავიდან მკადრა, ისე ვთქვათ, მდინარის სათავიდან ტყიბულში შესაძლებლამდე, აი ეს 3 მეტრი დიამეტრის მილები, ბეტონის მილები, რომელიც მოიცავს დაახლოებით 450-500 მეტრს. შესაბამისად არის გეგმა სანაპაროს დამუშავების გეგმა და სწორედ ამ გეგმის მიხედვით ხდება უკვე ამ ქვის, ასე ვთქვათ, ქვის დასაწყობება. სანაპარო ჩვენ მოვაწყო დაახლოებით 6-7 თვის წინ. შესაბამისად მოხდა გადამუშავების ტექნოლოგიის უყოფა, ანუ ეხლა რაც მუშავდება და გამოდის, პირდაპირ გადის უკვე ახალმოწყობილ სანაპაროს, ანუ იმ სანაპაროს არემატება არაფერი. მაგრამ პირიქით, არა, არემატება, მე ვამბობ, რომ ის რაც რჩება გადის იმ სანაპაროზე, პედიკონიკის ტერიტორიაზე და ამას აქტება შესაბამისად ის 200. იმიტომ ვამბობ, რომ აგრევე, ანუ ეხლა რაც რჩება აღარ არის შვალებული პროდუქცია, ეს რაც მოიწვია ეს სანაპარო და შესაბამისად ტექნოლოგიის უყობა, ანუ პირდაპირ რჩება უკვე ქვა და ის გადის პირდაპირ, რომ შეიძლება და ბანკანები ხდება ხი. ანუ ის არემატება არაფერი, პირიქით აქტება, მაგრამ ვამბობ, რომ 200 ტონა თავში დაახლოებით მას აქტება.
საქნახშირის ჯიაჯიჯ გუფის გენერალური დირექტორის ვალერი კუხალაშვილის განცხადებით, ამ დროისთვის შეხურების კერა სრულად არის ლიკვიდირებული და დაწყებულია მორიგეობა პროცესის გამწვავების თავიდან ასაცილებლად.